Cartul Iotsneba, Iseki Arikceva, Titkos, Kaubidat, Rusul Canonim Polum de Mihebulia de Mokmedevs. Ara, uaresat. Ikceva, Ise Titkos, arts Constituție, arts Canoni, arts Reglamenti, de Saertot, arts Aranairi Etik is Norma. Am cuvântul de sazugadoiba și agar mukmedeps. Otsneba guebneba rom kobakhidze da Kharibashvili da arkmeven agents da jashushs imas visats saciro chatulian. Oligarkhat monatlaven vin zalauplebis uzurpatsiashi khelsheushlis. Dito Samkharadzes miugdeben sajijgnat tsnobil adamianebs tu utsnob studentebs da saertodats am cuvântas aktseven imat ra zarmodgenats tavis khalkse Ivanishuls aks. Arato politikuri kulturis etikuri normebisgan datslil velur sivrtse რომ civilizabil სამყაროს აქეთ გამოხედვის სურვილიც კი აღარ გაუჩნდეს. Მარტის აქციების შედეგად ხელისუფლება მწარე გაკვეთილი მიიღო, თუმცა ეს გაკვეთილი არა დემოკრატიის, თავისუფლების და ქვეყნის უკეთესი მომავლის ასარგებლოდ, არამედ მის საწინააღმდეგოდ მუშაობს. Ოცნებამ დაინახა, რომ რეპრესიულმა მანქანამ და სუსის კრებსებში დადასტურებულმა შანტაჟის კამპანიამ მისია ბოლომდე ვერ შეასრულა. Როდესაც საკითხი ასე დადგა: თავისუფლება და ევროპული კეთილდღეობა თუ რუსეთის მონობა, შედარებით ნეიტრალური პოზიციის მქონე უმრავლესობა, საჯარო მოხელეებმა, მასწავლებლებმა თუ სტუდენტებმა, არა მხოლოდ ცხადი არჩევანი გააკეთეს, არამედ მის დასაცავად რუსთაველზე დადგნენ. Რუსული კანონის ჩაგდებით ხელისუფლებამ უკან დაიხია, თუმცა მას არც განზრახვა შეუცვლია და არც მიზანი. Დღეს სრულიად ნათელია, რომ ივანიშვილისთვის პროცესის კონტროლ ქვეშ დაბრუნების სტრატეგია მეტი აგრესია და რეპრესია. Სწორედ ამის მანიშნებელია კობახიძისა და ღარიბაშვილის განცხადებები მის შესახებ, რომ პროტესტის ახალგაზრდა მონაწილეებს პასუხს მკაცრად აგებინებენ. Უკვე დაწყებულია მომიტინგეების სათითაოდ დამუშავებისა და დაჯარიმების მიმართული პროცესი. Კიდევ უფრო გახშირდა და განწვავდა ანტიევროპული და ანტიამერიკული განცხადებები. Კოლექტიური დასავლეთი კი ლამისაა ქვეყნის ოფიციალურ მტრად გამოცხადდა. Პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს სტუდენტების გაშავების კამპანია, რომლებსაც მოსყიდულებად და ნაცმოძრაობის აქტივისტებად აცხადებენ. Მთელი ეს პროცესი კი გუშინ ქართული ჟურნალისტიკის დღეს მოძღვნილი საჩუქრით ფორმულას დამფუძნებლის გამამტყუნებელი განაჩენით დაგვირგვინდა, რითაც კრიტიკულ მედიასთან ბრძოლა ახალ ფაზაში გადავიდა. Რეპრესიების ახალი ტალღა მოსალოდნელი კულტურისა და განათლების სფეროშიცა, რომელიც სერიოზულ გავლენას ახდენს საზოგადოებრივი აზრის ჩამოყალიბებაზე. Დღეს ხელისუფლების ამოცანაა განათლების სისტემიდან ურჩებისა და პრობლემების შემქმნელების ბოლომდე გაწნეხვა. Ასეთმა ადამიანებმა ან უნდა დატოვონ სისტემა, ან გადავიდნენ შინაგან ემიგრაციაში და მათი მაგალითი სხვებისთვის ენთუზიაზმის განელების და შიშის გამაძლიერებელ ფაქტორად იქცეს. Სწორედ ამას ემსახურება განათლების მინისტრა დამი ლახვარის დანიშნვა, რომელსაც მუდმივ ზეწოლასა და პრობლემებში ეყოლება უმაღლესი სასწავლებლები და სუსთან ერთად უკვე ნაცნობი და ფორმულას მიერ და ჩვენს მიერ გამოქვეყნებული დანაშაულებრივი რეპრესიული სქემის მეშვეობით სერიოზულად გაზრდის წნეხს საჯარო სკოლების დირექტორებსა და მასწავლებლებზე. Ამდენად მარტის საპროტესტო აქციები და მასზე რეაქცია არა მარტო ხელისუფლებისთვისაა საყურადღებო. ოპოზიციამ, სამოქალაქო სექტორმა და კრიტიკულად განწყობილმა საზოგადოებამაც დროულად უნდა გამოიტანოს დასკვნები. Რუსული კანონის პირველი მოსმენით მიღებისთვის ივანიშვილს პოლიტიკური ფასი ჯერ არ გადაუხდია. ყველა ის ადამიანი, რომელიც ამ კანონს ლობირებდა და ემხრობოდა, იქნება ეს კობახიძე ღარიბაშვილითვის 78 დეპუტატი, რომლებმაც საქართველოს ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ მისცა ხმა, კვლავაც თანამდებობებზე რჩებიან. Ნაცვლად იმისა, რომ პატრონს ამ ადამიანების ჩანაცვლება დაეწყო, ისე როგორც გავრილოვის ღამის შემდეგ გააკეთა, ის ასეთ დათმობაზე არ წავიდა. Რაც იმას ნიშნავს, რომ ივანიშვილი უკან დახევას არ აპირებს, ან დიდი ალბათობით უკან დასახევი აღარც აქვს. Ის უბრალოდ მიხვდა, რომ მისი ხელისუფლება მოსახვევში სერიოზულად მოსრიალდა, თუმცა გადარჩა, რადგან კანონის უკან გაწვევით მუხრუჭი დროულად ამოქმედა. Დანიშნულების ადგილი რუსული გაჩერება და რუსული მართველობითი მოდელი იგივეა. Ამიტომ მუხრუჭს ფეხს ნელ-ნელა უშვებს და აქსელერატორს აწვება. Ოპოზიციურად განწყობილი ჯგუფებისთვის უკიდურესად მნიშვნელოვანია ბოლომდე გააცნობიერონ, რომ მილიარდერმა საბოლოო არჩევანი გააკეთა, შემბრუნების წერტილი საბოლოოდ გავლილია.
politicuri procesi, gădanțul pazași șerdit, sadat, helis plebis, hridan, zalau plebis, enarciune, bistuis, samtor sa asistat slobor zola, ucădat rebulie. Ivanișul Iubradot, tu ce sune bazile, zimistuis rom, hmali romelis, regimis sahit, helși upharia, cargada alesos rom, șemdec, claușete vazegada videsta, ertim oknevit, politicuri opoziție, samokalako sa zugadoibasatu, criticul medias, tavebi de agravinus. Amitomac am nișnolovani, țină am de gobis muzdrăuba, romelsac heli suplebam, șvid, roa marți, vera perimă uherha. Ara centralizebulat, aramet decentralizebulat imartebudes. Da mi-u heda o temi sarum sa protestos heulis, ertianuba, ukiduresat nișnolovania, mas mravali tavi condes. Taudat sui sau kate susașu alebaki, taudat schma, amitom, criticul adgans gobeli sa zugadoiba, heli suplebism hridan, morik taudat schmas, arunda da elodus, da, taudat ceutius. Am șete visim tavari haziki, Oțnăbism hridan, Eurocavșuris mothonili, tormeti puncti strap, da srul pasovan șestrule baze. Candidatii statusis mosapovebel garantie bzeuna gauides. Esaris kideu sa zugadobis, hodas hoci gupebis, gama ertiene beli, erovnuli idia. Da soret am ideism hardacera, tu sabotaji gansa zgraus, momaval nabijeb zrumelic, rigareșe arceunebis tu schwa, politicuri, constituțiuri, resursebis, amokmedebaș gamo ihadeba. Cola persoanul tău vii dau nebot, vitare bis. Și să pase blada, pasuche bis saponelat, cholot. Imis șerse nebat să acmarisiarom. Oțne bis parlamenti. Sau sia halchit romel taguarebs. Marto mașini gept roța. Rusul canon si gebenan. Microfone bit colegeb satsemra dasteven. Ca ixse netrom oțne bis parlamenti sache. Tito samcharazia. Ogund ara mateze gasa braze blad. Im cați sarmodgenepsa da tvisebebze sabolo azris chamosaqalibeblat vinc asetebit kartul politikas aketebs da kidev ertkhal miuxtebit rom bidzinas politikashi erti tsvetits agar aris kartuli